თამაზ თათუზა ყურაშვილი, გამოჩენილი მუსიკოსი და კომპოზიტორი, ჯაზმენი, ქართული ჯაზის ლეგენდა და უბადლო შემსრულებელი, ჯაზ ანსამბლის უცვლელი ხელმძღვანელი, საესტრადო სიმფონიური ორკესტრის მთავარი დირიჟორი და სამხატვრო ხელმძღვანელი, რადიოსა და ტელევიზიის საესტრადო ორკესტრის სოლისტი. თამაზ ყურაშვილი გახლდათ ჯაზის 8 საერთაშორისო ფესტივალის ლაურეატი. თამაზ ყურაშვილს იცნობდნენ ამერიკისა და ევროპის საკონცერტო მოედნებზე. იგი მუშაობდა გამოჩენილ ჯაზმენებთან, ჯონ ბერტთან და სტივ ჯორდანთან ერთად. თამაზ ყურაშვილი თბილისის საპატიო მოქალაქე გახლდათ. თამაზ ყურაშვილს საკუთარი ვარსკვლავი აქვს გახსნილი სახელმწიფო ფილარმონიის წინ. თამაზ ყურაშვილი, ციკლიდან გამოჩენილი ადამიანები, მედია კავშირი, ობიექტივი.